თავი 26. როცა მიხვალ ქვეყანაში, რომელსაც წილად გაძლევს უფალი შენი ღმერთი და დაიმკვიდრებ მას და დაიწყებ იქ ცხოვრებას, აიღე მიწის ყოველი პირველმოწეული ნაყოფი, რომელსაც მოისთვლი ქვეყანაში, უფალი შენი ღმერთი რომ გაძლევს. ჩააწყვე კალათაში და წადი იმ ადგილას, რომელსაც აირჩევს უფალი შენი ღმერთი, თავისი სახელის დასავანებლად. მიდი მღვდელთან, რომელიც იმჟამად იქნება და უთხარი. ვაცხადებ დღეს უფლის შენი ღმერთის წინაშე, რომ შემოვედი იმ ქვეყანაში, რომელიც ჩვენთვის მოსაცემად აღუთქვა უფალმა ჩვენს მამაპაპას. ყელიდან გამოგართმევს მღვდელი კალათს და დადებს უფლის შენი ღმერთის სამსხვერპლოს წინ. ილაპარაკე და თქვი უფლის შენი ღმერთის წინაშე. მოხეტიალი არამელი იყო ჩემი მამა. ჩავიდა ეგვიპტეში და დგმურობდა იქ მცირერიცხოვანი ხალხითურ და წარმოიშვა მისგან დიდი ძლიერი და მრავალრიცხოვანი ერი. ცუდად გვექცეოდნენ ეგვიპტელები, გვჩაგრავდნენ და მძიმე სამუშაოს გვაკისრებდნენ. შევღაღადეთ უფალს ჩვენს ღმერთს და ისმინა უფალმა ჩვენი ხმა. დაინახა უფალმა ჩვენი ჩაგვრა და ჩვენი ტანჯვა წამება. და გამოგვიყვანა უფალმა ეგვიპტიდან მაგარი ხელით და შემართული მკლავით, დიდი ზარით, სასწაულებითა და ნიშებით. მოგვიყვანა ამ ადგილას და მოგვცა ეს ქვეყანა, ზეთითა და თაფლით მდინარი ქვეყანა. ახლა კი აჰა მომიტანია პირველმოწეული ნაყოფი ამ მიწისა, რომელიც მომცა უფალმა. დადევი იგი უფლის შენი ღმერთის წინაშე და თაყვანი ეცი უფალს შენს ღმერთს. გაიხარე ლევიანთან და შენს მდგმურთან ერთად ყოველი სიკეთით, რაც კი უფალს შენს ღმერთს მოუწია შენთვის და შენი სახლისთვის. როცა მესამე წელს, მიათედის წილს გადასდებ მთელი შენი შემოსავლის მიათედს და მისცემ ლევიანს, მდგმურსა და ქვრივობლებს, რომ ჭამოშენს კარზე და გაწყენ, თქვი უფლის შენი ღმერთის წინაშე. მოვაცილე სახლს წმიდა წილი და მივეცი კიდევ ლევიანს, მდგმურს და ქვრივობლებს, შენი ანდერძის თანახმად როგორც დამარიგე. არ გადავსულა შენს ცნებას და არც დამრიწყნია. პირი არ მიმიკარებია მისთვის გაჭირვების დროს. არც გაუწმიდურებულისგან გამომირჩევია და არც მკვდრის საჭიროებისათვის მიმიცია. უფლის ჩემი ღმერთის ხმას ვემორჩილებოდი, ყველაფერს ისე ვაკეთებდი, როგორც ნაბრძანები ქონდა ჩემთვის. გადმოიხედე შენი სიწმიდის სამყოფელიდან, ციდან და აკურთხე შენი ერი ისრაელი და მიწა, რომელიც ჩვენთვის მოგვიცია, ჩვენს მამაპაპასთან დადებული ფიცის თანახმად, ქვეყანა ზეთითა და თაფლით მდინარი. ამ დღეს გიბრძანებს უფალი შენი ღმერთი, ამ წესებისა და სამართლის აღსრულებას. დაიცავ და შეასრულე ისინი, მთელი შენი გულითა და მთელი შენი სულით. უფლისა ირწმუნე დღეს, რომ შენი ღმერთია იგი, რომ ივლი მის გზაზე, დაიცავ მის წესებს, ანდერძებს და სამართალს, გაიგონებ მის სიტყვას. უფალმა გააღიარა დღეს თავის რჩეულერად, როგორც უთქვამ შენთვის, რომ იცავდე მის მცნებებს. რომ აგამაღლოს თავის გაჩენილ ყველა ხალხზე დიდებით, სახელითა და პატივით, რომ ჰყავდე წმიდა ერად უფალს, შენი მამაპაპის ღმერთს.